ერთი ჩვეულებრივი საღამო არქი ტაუერში. Hello. გამარჯობა. Guten Abend. გთხოვთ, ანგელა. მობრძანდით. რა სასიამოვნო ტემპერატურაა სახლში. გერმანული კედლების დამსახურება გაზის და ელექტროენერგიის ხარჯს 40%-ით ამცირებს, რაც რაც თანხის დიდი ეკონომიაა. Les enfants, notre avenir est en Europe. ნიკოლას? Oh, pardon. This ამ ფრანგული სააბაზანოს წყალობით საკუთარი თავი ხელახლა აღმოვაჩინე. Un grand leader. სილვიო. სილვიო, ხომ იცი რომ თბილისში ბუნგა-ბუნგა არ შეიძლება? ანგელიტა. ეს სულ ამ იტალიური იატაკის ბრალია, რომელმაც თავი ჩემს ბორლეტოს ვილაში მაგრძნობინა. ანუ გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. გასაკვირი არაა, რომ არქი ტაუერში ევროპელები თავს ისე გრძნობენ, როგორც საკუთარ სახლში. არქი ჯგუფი, შენი ევროპული სახლი. 2 602 602.